მთავარი მიზეზი, რაც უიმბლდონს ხვებისგან გამოარჩევს, ასაკია. 157 წელია უიმბლდონი იმართება და პირველი ჩემპიონატი 1867 წლით თარიღდება. ის არის 4 დიდი სლემის ტურნირებიდან ერთ-ერთი და ერთადერთი, რომელიც ტარდება 8 მმ სიგრძის ბალახის კორტებზე. გრუნტისგან და ჰარდისგან განსხვავებით, ბალახი ყველაზე ჩქარი კორტია. ბურთი დავარდნის შედეგად სიჩქარეს კიდევ უფრო უმატებს და ძლიერი ჩაწოდების ან დარტყმის მიღება ძალიან რთულია, რაც ამ ტურნირზე თამაშს კიდევ უფრო რთულს ხდის. ამასთან ტურნირზე გამოიყენება 53,000 ბურთი, რომელსაც ტურნირამდე საგულდაგულო დინახავენ მაცივარში არაუმეტეს 20 გრადუს ტემპერატურაზე, რათა არ შეიცვალოს ხტუნაობის დროს ტრაექტორია და შეინარჩუნოს მუდმივობა. უიმბლდონის ტრადიციების ნაწილია ჩაცმულობაც, რომელიც აუცილებლად თეთრი უნდა იყოს, რათა მოთამაშეები ყველასგან ადვილად გამოირჩეოდნენ. მე-19 საუკუნეში უიმბლდონის მოთამაშეები ირჩევდნენ გრძამკლავიან მაისურებს და შარვლებს მამაკაცებისთვის, ხოლო გრძელ თეთრ კაბებს და ქუდებს ქალებისთვის. ეს ყველაფერი კი 1980-იან წლებში შეიცვალა, როდესაც მოთამაშეებმა დაიწყეს ექსპერიმენტები თავიანთი ტანსაცმლით. ქალებმა მოკლე კაბები და უმკლავო ტოპები, ხოლო ვაჟებმა შორტები და მოკლემკლავიანი მაისურები მოირგეს. ჯერ კიდევ 30-იან წლებში ფრანგმა გრანდ სლემის გამარჯვებულმა რენე ლაკოსტმა მოახდინა საკუთარი ბრენდის პოპულარიზაცია კორტზე ყოფნისას თავისი ნიანგის გამოსახულებიანი მაისურებით, რომელიც სპორტსმენებს შორის დღემდე პოპულარულია, თუმცა დღეს უიმბლდონზე ასპარეზობისას მოთამაშეები ნაკლებად განებივრებულები არიან თავისუფალი არჩევანით, რაც ტურნირზე სპონსორების სიმრავლით აიხსნება. უიმბლდონი გამოირჩევა თავისი ტრადიციული საჭმელითაც. კერძოდ, ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი კორტებზე არის მარწყვი ნაყინთან, ან უბრალო კრემთან ერთად. მისი ტრადიცია 1509 წლიდან მოდის, როდესაც მეფე ჰენრი მე-13-ის კარზე მსახურობდა ტომას უოლსი და სამეფო სტუმრებს სწორედ ამ დესერტით უმასპინძლდებოდა. ამის შემდეგ მარწყვისა და კრემის კომბინაცია სამეფო კომბინაციად ითვლება და რადგანაც შოგბურთი სამეფო სპორტის სახეობად ითვლება, შესაბამისად ეს ნუგბარის დიდი პოპულარობით სარგებლობს. საშუალოდ 150,000-ზე მეტი პორცია იყიდება ყოველ უიმბლდონის ტურნირზე და თითო პორციის ფასი 2.5 ფუნტს სტერლინგში ადგენს. ზოგადად ტურნირზე საკვებისა და სასმელის ფასები ძალიან მაღალია და ჩვეულებრივ მარკეტებთან შედარებით 4-ჯერაა გაძვირებული. მაგალითად, 380 მილილიტრიანი კოკა-კოლას ღირებულება 2.5 ფუნტი სტერლინგია, პატარა ჰარიბო ჟელიბონის ფასი 4.20 ფუნტი სტერლინგი. მაშინ, როცა ჩვეულებრივ ბრიტანულ სუპერმარკეტში მისი შეძენა 1 ფუნტადაა შესაძლებელი. შამპანურების ფასები 80 ფუნტიდან იწყება, ხოლო 380 მილილიტრიანი ლუდის სტელას ფასი 9.7 ფუნტში ადგენს. რაც შეეხება ბილეთებს, მისი ფასები, როგორც წესი, ცენტრალურ კორტზე 2580 გირვანქადან იწყება და 20,000 გირვანქა სტერლინგამდე ადის. მსურველებმა რიგი წინასწარ უნდა დაიკავონ და მაინც შესაძლებელია ვერ მოახერხონ მისი შეძენა მაღალი მოთხოვნიდან გამომდინარე. უკვე ზედიზედ მეორედ უიმბლდონზე კარლოს ალკარასი ისევ ტრიუმფატორია. 21 წლის ესპანელმა ჩოგბურთელმა ფინალში ნოვაკ ჯოკოვიჩი ზუსტად 2:09 3-0 დაამარცხა სრულიად დამსახურებულად. საწყის 2 სეტში ალკარასი კორტზე სრული დომინანტი იყო და ლეგენდარულ მეტოქეს 2 სეტში 4 გეიმი დაანება 6-2, 6-2, ორივე სეტი იდენტურად. ზოგადად ჯოკოვიჩი სუსტად გამოიყურებოდა და ფაქტია, რომ 21 წლის ესპანელმა მას არავითარი შანსი არ მისცა. ამას თავის განმაპირობებელი მიზეზიც აქვს, ვინაიდან ტურნირამდე 37 დღით ადრე ჯოკოვიჩმა მენისკის ოპერაცია გაიკეთა და თავისი ფორმის 100% ვერ აჩვენებდა. მესამე სეტში სერბმა მოახერხა მობილიზება, როცა შეცდომის უფლება უკვე აღარ ჰქონდა და უკეთ ათამაშდა წინა ორ სეტთან შედარებით. მესამე სეტში გეიმების ანგარიში 5-4 იყო ალკარასის სასარგებლოდ, ანგარიშიც 40-0 ადგენდა და თითქოს ყველაფერი ძალიან სწრაფად უნდა დაესრულებინა ესპანელს, როცა ჯოკოვიჩმა სივსისხლიანობა გამოამჟღავნა გეიმი და აკამბექა და მატჩი ტაიბრეიკამდე მიიყვანა, სადაც მაინც ალკარასმა გაიმარჯვა ანგარიში 7-4 და ასე დაეუფლა რიგით მეოთხე დიცლემს 21 წლის ასაკში. რაც შეეხება პრიზებს, წლევანდელი უიმბლდონის საპრიზო თანხა 12% იყო გაზრდილი 2023 წელთან შედარებით და 50 მილიონ გირვანქაში ადგენდა, საიდანაც ჩემპიონ ალკარას 3.5 მილიონი ერგო, ხოლო დამარცხებულ სერბს 2.2 მილიონი. ჯოკოვიჩს ცენტრალურ კორტზე გასულ წელს კარლოს ალკარასთან შეხვედრამდე უკანასკნელად 2013 წელს ენდი მარისთან ჰქონდა ფინალური შეხვედრა წაგებული და ამის შემდეგ არც ერთხელ. ამასთან 2018 წლიდან მოყოლებული სერბმა 4-ვე უიმბლდონის ტურნირი მოიგო და ამ შეხვედრაში გამარჯვებით თვით მისტერ უიმბლდონს, ლეგენდარულ როჯერ ფედერერს გაუთანაბრდებოდა, რომელსაც ეს ტურნირი 9 ჯერ აქვს მოგებული. როცა დიდი სამეულის ნადალის, ფედერერისა და ჯოკოვიჩის შთამომავალს თუ შემცვლელზე საუბრობენ, იდეალური კანდიდატი კარლოს ალკარასია, რომელმაც 21 წლის ასაკში 4-ვე საფარზე მოიგო დიდი სლემის ტიტული. მის პორტფოლიოს მხოლოდ ავსტრალიის ღია პირველობა აკლია, რომლის დაუფლების შანსიც 2025 წლის იანვარში ექნება.